ჩვენ ვართ ბევრნი ძლიერები და აუცილებლად გავიმარჯობთ ამ სიტყვებით გიორგი თარგამაძემ. ბათუმში საარჩევნო კამპანია გახსნა. ქრისტიან დემოკრატიულმა მოძრაობამ წინა საარჩევნო შეხვედრა ქალაქის სასპორტო სკოლა ბასკოში გამართა. მოძრაობის ლიდერმა პრეზიდენტი და პრემიერი გააკრიტიკა და მოსახლეობა საარჩევნო პროგრამის პრიორიტეტები გააცნო. მათ შორის უპირატესი სტატუსი მართლმადიდებლობას და ეკლესიისთვის დაფინანსების 100 მილიონ ლარამდე გაზრდა. შეხვედრის მონაწილეებს მიმართა ასევე ინგა გრიგოლიამაც. მისი თქმით დამსხვრეულია მითი, რომ ხალხს მხოლოდ ორი პოლიტიკური პოლუსის გარდა არავინ აინტერესებს. გრიგოლიას გამოსვლის დიდი ნაწილი სააკაშვილის კრიტიკას მოიცავდა. პრეზიდენტმა სააკაშვილმა, პრემიერმა მერაბიშვილმა და მთელმა ნაციონალურმა მოძრაობამ ამდენი წლის განმავლობაში ვერც ერთი იმედი ვერ გაამართლა. ამიტომაც ეს ხელისუფლება თავის უმრავლესობით ქართული პოლიტიკიდან უნდა წავიდეს. უნდა მოვიდეს ჩანსაღი, პატრიოტული, კვალიფიციური და ხალხის მხარდაჭერის მქონე ძალა. ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის წინა საარჩევნო კამპანია სულ უფრო და უფრო ძლიერდება, სულ უფრო და უფრო იზრდება, სულ უფრო და უფრო მრავალრიცხოვანი ხდება და თუ ვინმეს რამე შეეწყვეტება, ყველამ ეხა ფართოდ გაახილოს თვალები და დაინახოს, რომ ქრისტიან დემოკრატები არის ის ხალხი, ვინც ამ ქვეყანას ღირსეულად ჩაიბარებს ძალიან მალე.